მიმდინარეობის განმავლობაში ჩვენ ესების სფეროში შედის. მე ვფიქრობ, რომ მოგესალმებით. მიხარია, რომ თბილისის ივანე ჯავახიშვილის მოვიდე და ვისაუბრო იმ საკითხს. საათი დაეთმობა უფრო დოგმატულ საკითხებს, რაც კონკრეტულად უფრო მიზანშეწონილი იქნება მას შემდეგ, რაც კურსის მიზანი არის ის, რომ სტუდენტებს ვესაუბროთ ჩვენი საქმიანობის აქტუალურ მიმდინარე საკითხებზე, გავუღვივოთ მათ პროკურორის მიმართ პატივისცემა, ინტერესი ამ პროფესიაში შემოსვლისადმი და მომავალში მათი კარიერა რო იყოს დაკავშირებული საპროკურორო საქმიანობასთან. საკმაოდ მოხარულები ვართ სტუდენტები, იმიტომ რომ პრაქტიკულად გვექნება იმის შესაძლებლობა, რომ უფრო მეტი გავიგოთ საპროკურორო საქმიანობის შესახებ და ჩემი აზრით ძალიან ბევრ და ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, გამოცდილებას მოგვცემს ეს შემდეგი უკვე მომავალში ჩვენი, ასე ვთქვათ, წარმატებისათვის და საქმიანობისათვის.